ყველაფერი თითქოს შემთხვევით დაიწყო. ეთმა მეგობარმა მაჩუქა წიგნი, ხუროთმოძღვრება ხუროთმოძღვარის გარეშე, რომელიც დასურათებული იყო უამრავი ფოტოთი ხალხური არქიტექტურის შესახებ მთელი მსოფლიოდან. წიგნის თვალერებისას 1929 წელს გადაღებული სვანეთის ორი ფოტოსურათი აღმოაჩინა. ავტორი ვინმე უილიამ ოზგუდ ფილდი იყო. ფოტოები კი ამერიკის გეოგრაფიულ საზოგადოებას ეკუთვნოდა. ოზგუდ ფილდზე არაფერი მსმენოდა. გადავწყვიტე მიმეგრო მისი კოლექციისთვის. დარწმუნებული ვიყავი, რომ ის საქართველოში მხოლოდ ორსულას არ გადაიღებდა. ჟურნალ National Geographic-ის რედაქციის მისამართი გავიგე. მივწერე და ვთხოვე, რომ ოზგუდ ფილდის პოვნაში დამხმრებოდნენ და ჩემი წერილი ამერიკის გეოგრაფიულ საზოგადოებაში გადაეგზავნათ. მართლაც ერთი თვის შემდეგ ჟურნალიდან საპასუხო წერილი მომივიდა. წერდნენ, რომ მათ ჩემი თხოვნა გაითვალისწინეს და გეოგრაფიულ საზოგადოებას დაუკავშირდნენ. რამდენიმე თვის შემდეგ ამერიკიდან კიდევ ერთი წერილი მივიღე. ახლა უკვე თავად უილიამ ოზგუდ ფილდი წერდა. უილიამს საქართველოში პირველად 1929 წელს ემოგზაურა და ასობით ფოტოსურათი გადაეღო. ყველაზე საინტერესო კი ის იყო, რომ ფოტოებთან ერთად მას სვანეთში, არაგვის ხეობასა და ხევსურეთში კინოფილმებიც გადაუღია. ჩვენ ერთმანეთში გავცვალეთ დაახლოებით 5 თუ 6 წერილი. უილიამი შეძლებულ ოჯახში გაიზარდა. მისმა ერთმა წინაპარმა შეერთებული შტატების კონსტიტუციის ჩამოყალიბებაშიც კი მიიღო მონაწილეობა. მეორემ კი ნიუ-იორკის ცენტრალური რკინიგზა დააარსა. უილიამის მშობლები ხშირად მოგზაურობდნენ. ახალგაზრდა უილიამიც ბავშვობიდან ეჩვევა თოვლიან მთებს, მყინვარებს, კარვის გაშლას შორეულ ხეობებში. შეძლებული ოჯახის შვილობა მას საშუალებას აძლევს კარგი განათლება მიიღოს და ჰარვარდის უნივერსიტეტში ისწავლოს. სპეციალობად გეოლოგიას ირჩევს. მთები და მყინვარები მისი გატაცებაა. სწავლის დროს ამერიკის მიუვალ ადგილებში მოგზაურობს და თავისი ფოტოკამერით უამრავ სურათს იღებს. ფილდი სიყმაწვილეშივე ეუფლება კინოკამერას და ფოტოებთან ერთად ეთნოგრაფიულ ფილმებსაც იღებს. ის განაგრძობს მოგზაურობას ამერიკასა და მსოფლიოს სხვადასხვა ადგილებში. ახალგაზრდა უილიამი ჰარვარდელი მეგობრებისა და ნაცნობების თვალში უკვე გამოცდილი მოგზაურია. შთამომავლობით მიღებული დიდი ქონების მიუხედავად თავადაც იხვეჭს სახელს მისივე თავგადასავლებით. 1928 წელს ქორწინდება და ნიუ-იორკში სახლდება. უილიამი მაინც მთებზე ფიქრობს. ევროპის მთიანეთი უკვე შესწავლილია. ამიტომ ის იმ დროს ჯერ კიდევ უცნობი კავკასიის მონახულებასა და შესწავლას გეგმავს. ამერიკაში მეუღლეს დროებით ემშვიდობება, რათა შორეული მოგზაურობიდან მალევე დაბრუნდეს სახლში.
მისამი მოსკოვში ჩადის. საბჭოთა ხელისუფლება კაპიტალიზმის მონობისაგან გათავისუფლებას ეიმობს. ხალხით გადაჭედილი მოედნები, უზარმაზარი მშენებარე სახლები, მუშათა და გლეხთა ხელისუფლება. რუსეთიდან ფილდი ჩრდილო კავკასიას სტუმრობს და ყაბარდო-ბალყარეთის მწვერვალებს მოივლის. უკან დაბრუნებას კი სხვა გზით. საქართველოს მთიანეთის გავლით გეგმავს. მყინვარზე გადმოდის და სვანეთში ჩადის. სვანეთი მისთვის უცნობი მხარეა, რომელიც მალევე უნდა გაიაროს და კოლხეთის დაბლობში დაეშვას. თუმცა ყველაფერი სრულიად სხვაგვარად წარიმართა. ჩვენი მიმოწერა გაგრძელდა 3 წლის განმავლობაში. 94 წლის ზაფხულში მომივიდა უკვე სხვა ხელით დაწერილი წერილი ამერიკიდან, სადაც მისი მეუღლე მატყობინებდა, რომ უილიამ ოზგუთფილდი გარდაიცვალა. და სამწუხარო ამბავი იყო ეს ყველაფერი. ფილდის მეუღლეს მივწერა სამძიმრის წერილი და ჩემ მეგობარს გავატანე ამერიკაში, ის ამერიკაში ცხოვრობდა და ვიფიქრე იმ დროს, რომ ალბათ ის არქივი ჩვენთვის უკვე სამუდამოდ დაიკარგა. ერთი წლის შემდეგ ჩემმა მეგობარმა იმან ვისაც წერილი გავატანე ფილდის ოჯახში და ამერიკა მითხრა სასიხარულო ამბავი, რომ თორმე ფილდს თავის არქივი გადაუცია ამერიკის გეოგრაფიული საზოგადოების არქივისტვის, რომელიც იყოფება ქალაქ მილუოკში, ვისკონსინის შტატში, სადაც ჩემი მეგობარი ცხოვრობდა. ძალიან სასიხარულო ამბავი იყო ჩემთვის. მივიწერე წერილი არქივის დირექციას, მათ მითხრეს, რომ მათ ჩემი არსებობა იციან კიდევაც, ვინაიდან ფილდმა არქივის გადმოცემის დროს ჩაწერა, მე თუ როდის მე მივაკითხავ მაგ არქივს, ის ნებას რთავს თავის მხრივ, რომ მათ გააცნონ ფილდის არქივის ნებისმიერი ინფორმაცია და გამიზიდონ ასლები. Mr. Field, toward the end of his life, he decided that the best place for the materials that he had accumulated regarding his trips to Caucasus region, and Georgia in particular, back in the late 1920s and early 1930s, would be the library of the American Geographical Society. Oh, we were pleased to hear from Dr. Field back in 1994, this was a year before he died, that he wanted to give us all of his field notes, his films, his books, his papers, a very interesting archive of material. He contacted a staff member here, Susan Peschel, and who actually talked to him on the phone. And not long after that, all this material arrived. The American Geographical Society Library, it is by far the largest and most unique collection that we have in the state. Field collection was a hidden treasure here. When these materials came, I looked at them and they seemed very interesting. But what brought home the significance of these materials was the contact that we had with Dr. Irakli Yakubashvili. He was saying how unique they are. This material is unknown in Georgia. It documents a time
in the history of Georgia that has virtually been erased from people's memory. And I think it underscored to us that we had something of extremely great value here. მყინვარიდან დაშვებისთანავე პირველივე კაცი, რომელიც მას მარტოდ მოსიარულე უცხოელს ხვდება, სათიბად მყოფი სვანი გლეხია. სვანმა ინგლისური არ იცის, ფილდმა ქართული. თუმცა ერთმანეთს მაინც გამოელაპარაკნენ და გლეხი დიდი წვალებით უხსნის, რომ ასე მარტო მთებში სიარული არ შეიძლება. მით უმეტეს, როდესაც არც გზა იცი და არც ნაცნობი გყავს და საერთოდ როდესაც ბუნდოვანი წარმოდგენა გაქვს თუ სად იმყოფები. ფილდი მას უახლოესი სოფლისკენ გზას ეკითხება. სვანი თიბვას მიატოვებს და ფილდს სახლში ეპატიჟება. მისთვის სრულიად უცნობი ადამიანი ვიყავი. პირველად ვყავდი ნანახი. მაგრამ მარტოხელა რომ დამინახა ამ ხელა გზაზე დამდგარი, საკუთარ საქმეს თავი დაანება, სახლში წამიყვანა, რაც ჰქონდა ოჯახში, საჭმელი თუ სასმელი, მიწილა და დამასვენა. მეორე დილითაც გამიმასპინძლდა. ამიხსნა როგორ ჩავსულიყავი სოფელ ბეჭოში. უშბას მწვერვალი რომ მენახა და ფოტოზე გადამეღო. მერე კი როგორ ჩავსულიყავი იქიდან ზუგდიდში. გზაზე დამაყენა და გზაც დამილოცა. თვითონ კი ცელი მხარზე გაიდო და ისევ მთებში, სათიბში აბრუნდა. იქამდეც და იმის მერეც ბევრი უცხო ადგილი მინახავს. ურიცხვ მოგზაურობათა დროს ბევრ ადამიანს გადავყრივარ, მაგრამ მე მგზავრს, კაცი ასე გულღიათ არც მანამდე და არც იმის შემდეგ შემხვედრია. საქართველოში უილიამი მყინვარების ფოტოებს იღებს და გეგმავს გაიაროს ნაკლებად დასახლებული ადგილები. ჩავიდეს ზუგდიდის გავლით სოხუმში და იქიდან გემით როსტოვ-ტაგანროგამდე, მერე კი მოსკოვი და პირდაპირ ნიუ-იორკი. ფილდი ერთ სოფელში სვანური ფერხულით იმდენად მოხიბლულა, რომ საგანგებოდ უთხოვია დღის განათებაზე ხალხისთვის შეკრება და ცეკვა. უილიამი სვანეთის განსაკუთრებული არქიტექტურით იხიბლება. აკვირდება სვანურ კოშკებს, ნაგებობებში გამოყენებულ მასალებს. ინიშნავს, თუ როგორ ცხოვრობდნენ სვანები და თავდაცვის რა საშუალებებს ხმარობდნენ კოშკებზე. ფიქრობს, რომ ისინი ძალიან გავს ფლორენციის მახლობლად შემონახულ ნაგებობებს.
ფილდი დეტალურად აღწერს და აგროვებს ინფორმაციას თანამედროვე სვანეთის შესახებ. მის ფურცლებზე პროცენტულადაც კი არის მონიშნული დადარდიანებულ ადამიანთა რაოდენობა. იღებს ხალხის ყოფას, პორტრეტებს. თუ როგორ ხდიან თაში სასმელს, როგორ ართავენ ძაბს, როგორ ქსოვენ. უილიამს აღწერილი აქვს იმდროინდელი სვანეთის საგანმანათლებლო ვითარება. იღებს რაიონულ სკოლას. მონიშნული აქვს მთელი რიგი ისტორიული ცნობები, საგვარეულო სისტემა და სხვადასხვა მეცნიერთა თუ მოგზაურთა გამონათქვამები საქართველოზე. უილიამის წიგნებში ამოიკითხავთ ქართველი მეცნიერების, ექვთიმე თაყაიშვილის, გიორგი ნიკოლაძის, ნიკო მარისა და ივანე ჯავახიშვილის მისამართებსაც. ფილდი ამერიკაში ბრუნდება. თან ჩააქვს სვანეთში, სამეგრელოსა და აფხაზეთში გადაღებული 300-მდე ფოტოსურათი და რაც მთავარია, კინოფირები, ეთნოგრაფიული კადრები, რომლისგანაც ის სრულყოფილი დოკუმენტური ფილმის შექმნას გადაწყვეტს. გამოცდილების მიუხედავად მაინც თვლის, რომ ფილმი პროფესიონალმა რეჟისორმა უნდა შექმნას და მის ძიებას იწყებს. მალე ცნობილი ხდება, რომ ამ დროს ამერიკაში იმყოფება საბჭოთა რუსეთიდან მოწვეული კინორეჟისორი სერგეი ეიზენშტეინი. უილიამი მასთან დაკავშირებას ცდილობს. თითქოს იღებს კიდეც დაპირებას ეიზენშტეინის ამერიკელი მასპინძლის აპტონ სინკლერისაგან, რომ მუშაობის დასრულების შემდეგ ეიზენშტეინი ფილდის მიერ გადაღებული კადრებისგან ფილმის შექმნას შეეცდება. ჩანაფიქრი ვერ განხორციელდა. ეიზენშტეინი მოულოდნელად ტოვებს ამერიკას და ისევ საბჭოეთში ბრუნდება. უილიამის ფილმი დაუმონტაჟებელი რჩება. ფილდი საბჭოთა კავშირში საგანგებო წერილს აგზავნის. წერს, რომ დაასრულებს ფილმს სვანეთზე, მათ გაუგზავნის და თხოვს, რომ ფირი საქართველოს გეოგრაფიულ საზოგადოებას გადასცენ და შემდეგ სვანეთში გაიგზავნოს მის სვან მეგობრებთან ჩვენების მოსაწყობად. უილიამ ფილდს თავიდან ეუნდოდა მესტიაში ეჩვენებინა თავისი ფილმის სვანეთის შესახებ, რაც მან ბაბის დროზე ვერ მოახერხა სამწუხაროდ. ჩვენ ავასრულეთ მისი სურვილი და 2008 წელს მესტიაში ვაჩვენეთ ადგილობრივ საზოგადოებას ფილმი გადაღებული ფილდის მიერ სვანეთში. We had a wonderful adventure. It was actually more adventure than we thought we would be doing. We had the opportunity, we were invited to the Republic of Georgia to bring an exhibition. We were wondering, how many people would come to the opening of this exhibition. When we got there, no one was there. We were looking around, we got ourselves set up for, I was going to say a few words, and of course Irakli had his introductory remarks, and all of a sudden people started to come, and the place filled up. It was just amazing. People came from everywhere. უილიამი თავად იწყებს ფილმზე მუშაობას და ასრულებს მას. თუმცა შემდეგ მთელი ნახევარი საუკუნე მის სახლში თაროზე ინახება. 80-იანი წლების ბოლოს კი საქართველოში გადაღებულ სამ ფილმს ამერიკის კონგრესის ბიბლიოთეკას გადასცემს, რის შემდეგაც მისი ნამუშევრები დიდი ხნის განმავლობაში უკვე კონგრესის ბიბლიოთეკის თაროებზე ინახებოდა. It was silent. Everybody was listening and they were enraptured by this film. It was just an amazing moment to be part of this, in this group of people who were seeing themselves, their families for the first time. Seeing it through the eyes of the local inhabitants was so much more moving, and being able to look out of the door of the museum and seeing the mountainsides and the countryside that were pictured here
added a lot of depth to understanding. You could see it was a very emotional experience for these people to see these films. This film taken back at the time of their grandfathers and great-grandfathers. ბევრი ცდილობდა ამოეცნო ის ადგილი, სადაც ეს ფილმია გადაღებული. იმ ახალგაზრდებში თავის თავი დაენახათ, თავის წინაპრები, თავის ნათესაები, მეგობრები დაენახათ. ძალიან მივიწყებული წარსულის გაღვიძება იყო ეს უფრო მეტად. მას წერილიც აქვს დაწერილი, სადაც ის თხოვს საქართველოს გეოგრაფიულ საზოგადოებას, რომ ფილმი რამენაირად აიტანონოს სვანეთში და მესტიაში აჩვენონ ადგილობრივ მოსახლეობას. მას უნდა დამით რაღაც მადლობა გამოეხატა სვანებისთვის. ის მემწერდა თავის დროზე, რომ არც იქამდე 29 წლამდე და არც იმის შემდეგ თბილი დამოკიდებულება მას როგორც უცხო ადამიანს არასოდეს არ უგზნია არც ერთ ქვეყანაში ისეთი როგორიც აგრძნობინეს სვანებმა. და მან თქვა რომ მე ამას ძალიან ვაფასებ. და ესო თქვენიო ძალიან დიდი ღირსება არისო თქვენი ქვეყნის, თქვენი ხალხის. კავკასია დედამიწის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო და მშვენიერი კუთხეა. ზოგჯერ მას ბუნებრივ ეთნოლოგიურ მუზეუმსაც კი უწოდებენ. წერს უილიამი და ხშირად იხსენებს ინგლისელი მოგზაურის დუგლას ფრეშფილდის ფრაზასაც, რომ სვანეთი ერთ დღეს მსოფლიო მნიშვნელობის ადგილი გახდება. ჩვენი მოგზაურეთ სვანეთში, ვინახულეთ სვანეთის ყველა მნიშვნელოვანი ადგილი. ვიყავით იმ სოფლებში, სადაც ფილდი ცხოვრობდა, სადაც მან გადაიღო ფილმები. And we also had a large printout of a school class from 1929. There were no people alive today. I mean, there could have been, but there were no people alive, at least there, who actually remembered Dr. Field. But there were people who did have connections with him. They were pointing to pictures, identifying people. We realized how important it was to bring our collection from Milwaukee to Messia to share with the people whose parents, grandparents were in these photographs and they had never seen these before. It was very, very moving. Field, when he came back to the United States, he went on the lecture circuit. He had a number of his pictures colorized and made into glass slides so that he could show them to audiences. სვანეთში ჩვენი ყოფნის დროს რუსეთი შემოიჭრა საქართველოში და მოახდინა კიდევ უფრო მეტი ტერიტორიების ოკუპაცია. დაიწყო ომი. თუმცა ჩვენ ამერიკელი მეგობრების, ამერიკის საელჩოს დახმარებით ჩვენ მოახერხებთ ჩვენ ამერიკელი სტუმრების სამშვიდობოზე გაყვანა, ისინი გადავიდნენ თურქეთში და გაემგზავრნენ თავის სამშობლოში. ჩვენ კი დაბრუნდით თბილისში. When our American expedition returned to the United States, because we had been in Georgia during the war, our local television, our radio stations, everybody wanted to know and talk to us. And rather than talk about our own adventures, because we were safe and we were so well taken care of, we were never felt we were in real danger. We were more concerned about our friends that we left behind. It gave us an opportunity to talk about the beautiful country of the Republic of Georgia that we had visited and how sad it was that it was being invaded.
When I was a university student, I had heard about Svaneti. I took a course and the professor was talking about the Georgians and their tall towers, and I never thought that I'd have the opportunity to actually come and see these towers. It was so much like the photographs that the Explorer Field had done. The buildings, the towers were still there, looking out in the fields. The people were still cutting the hay with scythes. People were riding horseback to get from one farm to another farm. Even the hats that the men were wearing, the felt hats, what we saw in the pictures, they were still part of everyday wear. It was like going back in time. It was almost like a fairy tale. უამრავი მიზეზის გამო ყველაზე საინტერესო იქნება მათი თანამედროვე ყოფის ასახვა, ვინც ჩვენ უკვე აღბეჭდეთ ფირზე 1929 წელს. ვიმედოვნებ ამის შესრულება შემდეგი 10 წლეულის განმავლობაში დიდი ძალისხმევის გარეშე იქნება შესაძლებელი. წერს ფილდი. უილიამი ბევრს საუბრობს სვანების მებრძოლ ხასიათზე. მისი ერთი ჩანაწერი მოგვითხრობს, რომ 1876 წელს რუსებს სვანეთში კრიმინალის დასაპატიმრებლად ჯარისკაცები გაუგზავნიათ. სვანები კოშკებში გამაგრებულან და 4 რუსი ოფიცერი, მათ შორის პოლკოვნიკი გრინევსკი მოუკლავთ. ჯარი და არტილერია ლადფარში გაიგზავნა. სვანები მანამდე ვერ დაამარცხეს, სანამ არტილერიამ კოშკები არ გაანადგურა. იფარი ასე დაინგრა. რამდენიმე ადგილობრივი მაცხოვრებელი კი ციმბირში გადაასახლეს. ფილდი მოგვითხრობს, რომ მას აჩვენეს ადგილი მდინარე ენგურთან, სადაც 1918 წელს ერთმა მუჭა სვანებმა უკუაქციეს წითელი არმიის მთელი შემოტევა. I think Dr. Field had a certain genius for capturing the people, and not only the people, but also the architecture and the landscape. It all comes together. In the film, for example, he was able to basically show all aspects of Georgian life at the time, virtually from birth to death. წელს ჩვენი ძირითადი მიზანი იყო ხელმეორედ მოგვენახულებინა ყველა ის ადგილი, რომელსაც გადავიღებდით და შემდეგ უკვე სახეცვლილი გადაგვეღო ყველაფერი. სვანეთში უილიამი დღიურს აწარმოებს, სადაც მოგზაურობის დროს განცდილ მრავალ საინტერესო შემთხვევას აღწერს. წერს, თუ როგორ გაუმასპინძლდნენ მას ერთ-ერთ სოფელში. და რომ ამ მასპინძლობამ ზღვარსაც კი გადააჭარბა. როგორ გადაიღო სამგლოვიარო პროცესია, რომელიც უჩვეულოდ სწრაფად მოძრაობდა. როგორ დაესწრო და რამდენიმე წერტილიდან გადაიღო ოქტომბრის რევოლუციის 12 წლისთავისადმი მიძღვნილი დემონსტრაცია მესტიაში, რის შემდეგაც პროპაგანდისტული ფილმის ჩვენებასაც კი დაესწრო. როგორ გადაიღო ერთი ქალბატონის გარდაცვალების 10 წლის თავი და უკვირს, რომ მის მოსაწყობად ოჯახმა მთელი სახსრები გაიღო, რაც $1000 ტოლფასი იქნებოდაო. იხსენებს, თუ როგორ დალია 2 ბოთლი კონიაკი და 14 ბოთლი ღვინო სვანებთან ერთად საგანგებოდ მოწყობილ საღამოზე.
1959 წელს ყოფილა გეოლოგების საერთაშორისო კონგრესი მოსკოვში და ფილდმა საკანგებოდ წამოიყვანა მეუღლე ქალიშვილი და ვაჟიშვილი მოსკოვში, რათა კონფერენციის დამთავრების შემდეგ ჩამოსულიყვნენ საქართველოში და ასულიყვნენ სვანეთში. ჩამოსულა მართლაც თბილისში, მაგრამ ფილდს ნებარ თუ არ მიცეს იმ დროს სვანეთში მოგზაურობისა. ისე დაბრუნდნენ ამერიკაში, რომ სვანეთში ვერ მოგზაურეს. მე ვესაუბრე ფილდის ქალიშვილს, ქალბატონ დაიანას. ქალბატონმა დაიანა მითხრა, რომ მამა მას ეუბნებოდა, რომ შენ თუ საქართველოს არ გინახავს, თუ შენ არ გინახავს სვანეთიო, შენ ნახევარი ადამიანი ხარო. და რაღაცა სვანეთის პატარა ფოტოსურათის ქონდა თორმე და უყურებდა და მესუბმანით მახსოვს როგორც რაღაცა ზაფრული ქვეყანა, რომელიც რაღაც ძალიან შორს არის ამერიკიდან, რომელიც მიუწვდომელია. მრავალი წლის შემდეგაც სვანეთი დარჩება ერთ-ერთი ყველაზე უფრო მშვენიერი და საინტერესო წერტილი დედამიწაზე. და მიუხედავად იმისა, რომ ის შეიძლება ზედმეტად გადატვირთული გახდეს ტურისტებით, იქ ყოველთვის იდგება ციხესიმაგრეები და კოშკები, ბრძოლებით სავსე ისტორიის დასტურად. უილიამ ოზგუდ ფილდი, კავკასიის შორეული ხეობები.